კოალიცია ქართული ოცნების წევრი ოზურგეთელი დავით არჩია სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სამართალდამრღვევად სცნო და იგი მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის დარღვევაში დაადანაშაულა. საუბარია იმ 4000 ლარზე, რომელიც დარჩიამ პარტიას ივლისის ბოლოს შეწირა. 10 დღის შემდეგ ის თანხის 5 მაგიოდენობით დააჯარიმეს. თბილისის საქალაქო სასამართლომ აუდიტის სამსახურის მოთხოვნა ძალაში დატოვა. დარჩიამ პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციოში გაასაჩივრა, თუმცა სასამართლომ დარჩია სამართალდამრღვევად სცნო და დაგისრებული 20000 ლარის გადახდა ამჯერადაც ძალაში დარჩა. კოალიცია ქართული ოცნების წევრს ორი დღის წინ თბილისის საავსრულებლო ბიუროდან შეტყობინება მივიდა, რომელშიც აღნიშნულია, რომ ჯარიმა 7 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს. მეძლევა 7 დღე, 7 დღის განმავლობაში უნდა დავფარო 21400 ლარი, 7% თვითონ საავსრულებლო ბიუროს კიდევ დამაგისრა, რაღაც ეტყობა მომსახურების ხარჯებისთვის, თუ რაღაც შემომიტანეს თბილისიდან ის კურსლები, რომ ამისთვის კიდევ 1400 ლარი დამატებით რომ გადასახლდეს.